წინა ვიდეოებში ვსაუბრობდით მოთხოვნის ელასტიკურობაზე ფასის მიხედვით, ან მოთხოვნის საფასო ელასტიკურობაზე და მოდი ამ ვიდეოში ვისაუბროთ უკვე მიწოდების ელასტიკურობაზე ფასის მიხედვით. და ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ ძალიან მსგავსად დავთვლით, როგორც ვითვლით მოთხოვნისთვის, ზემოთ, ანუ მრიცხველში, გვექნება ისევ პროცენტული ცვლილება რაოდენობაში, ოღონდ ამ შემთხვევაში ეს არის მიწოდებული რაოდენობა. ანუ პრაქტიკულად თუ მოთხოვნის ელასტიკურობა ზომავდა რამდენად მგრძნობიარე არის მოთხოვნილი რაოდენობა ფასის ცვლილების მიმართ, მიწოდების ელასტიკურობა ფასის მიხედვით ზომავს მიწოდებული რაოდენობა რამდენად მგრძნობიარეა ფასის ცვლილების მიმართ. ეგ არის და ეგ. ასე რომ ნიშნელში გვექნება პროცენტული ცვლილება ფასში, ხო, ან პ-ში. და მარტივი მაგალითი გავარჩიოთ, თქვათ გვაქვს ვაშლის ბაზარი და გვაქვს აქ ცხრილი, აქ გვაქვს გრაფიკი, ერთსა და იმავე მონაცემებს აღწერენ და უბრალოდ ნახოთ როგორი იქნება სხვადასხვა ვითარებაში, ანუ A-დან B-მდე რომ გადავალთ და B-დან C-მდე რომ გადავალთ, როგორი იქნება მიწოდების ელასტიკურობა ფასის მიხედვით. და მოდი დავიწყოთ, ჯერ ვნახოთ როგორ შეიცვლება ფასი A-დან B-ში გადასვლისას. ესე იგი, A-დან B-ში გადასვლისას 4-დან გადავედით 6-ში, ხო? ანუ +2. შეგვიძლია დავწეროთ, რომ 2 შეფარდებული, თავიდან 4 იყო, ანუ ესე იგი 4-თან, გამრავლებული 100-ზე, ვიცი, ახლა შეიძლება ფიქრობთ, რომ რაღაც აბასხვანაირად ვხსნითო ასეთ მაგალითებს, რატომ ვხსნი კიდევ სხვანაირად, უბრალოდ გამეორებასავით ვაკეთებ, ასე დავიწყეთ მოთხოვნაზეც. თუ არ იცით რაზე ვლაპარაკობ, არიდარდოთ, გავაკეთებ კომენტარს მაინც მაგაზე. და რაც შეეხება მიწოდებას 1-დან გაიზარდა 1-ით და გახდა 2, ხო? ანუ ესე იგი გაიზარდა 1-ით, იყო 1, გამრავლებული ესეც 100%-ზე და ეს რა არის, რის ტოლია? ესე იგი ზემოთ გვექნება უბრალოდ 100% და ქვემოთ გვექნება 50%. ანუ გამოგვივიდა რომ როცა ფასი შეიცვალა 50%-ით, მიწოდებული რაოდენობა შეიცვალა 100%-ით. ანუ ამისი მნიშვნელობა არის 2 ამ შემთხვევაში. მივიღეთ რომ მიწოდების საფასო ელასტიკურობა არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში 2 ტოლი. ანუ ეს იყო როცა გადავედით A-დან B-ზე. ახლა კიდევ ერთი ნაბიჯი გავაკეთოთ, ვნახოთ რა ხდება როცა B-დან გადავდივართ C-ზე. როგორ შეიცვლება მაშინ ფასი და რაოდენობა. ესე იგი ფასი გაიზარდა ისევ 2-ით, ესე იგი 2-ით, თავიდან იყო 6, დავთვალოთ ისევ ასე მოდი. რაც შეეხება რაოდენობას, რაოდენობა ისევ გაიზარდა 1-ით, ოღონდ ამჯერად თავიდან იყო 2, გამრავლებული ესეც 100%-ზე და ახლა ვნახოთ რა ხდება. ესე იგი ზემოთ გვექნება 50% და ქვემოთ გვექნება 2 გაყოფილი 6-ზე, ანუ 1/3, ანუ 33.3 და ასე შემდეგ, მაგრამ არ გავწელა, უბრალოდ ესე დავწერ. და რეალურად არც დამჭირდება, ანუ შემიძლია უბრალოდ თქვა 1/3 100%-ის, იმიტომ რომ ეს რაღაცის 1/3-ზე გაყოფა იგივეა რაც 3-ზე გამრავლება, ხო? ანუ პრაქტიკულად აქ 50%-ს ვყოფ 1/3-ზე, ან ვამრავლებ 3-ზე. ანუ პირდაპირ შემიძლია დავწერო, რომ ეს იქნება უბრალოდ 1.5-ის ტოლი. ესე იგი, მივიღეთ რომ ამ ორ უბანზე, ანუ უბრალოდ A-დან B-ზე გადასვლისას და B-დან C-ზე გადასვლისას, ასეთი არის მიწოდების საფასო ელასტიკურობა. ახლა, როგორც ვახსენე ამ გამოთვლების დასაწყისშიც, ცოტა ისე დავთვალე, ანუ სტანდარტული წესით, რაც პრობლემა არ არის ერთი შეხედვით. უბრალოდ ითვლი პროცენტებს, როგორც ყველა სხვა მათემატიკაში. მაგრამ მეორე მხრივ პირიქით თუ მომინდა დათვლა, ანუ C-დან B-ზე რომ გადავიდეთ და B-დან A-ზე რომ გადავიდეთ, ამ ვითარებებს შორის რომ ეგრევე იმოძრავოთ, რა მოხდება? იგივე რიცხვებს არ მივიღებთ, ხო? წინა ვიდეოებშიც ვნახეთ, რომ მივიღებთ განსხვავებულ რიცხვებს. ანუ რეალურად გასაშუალოებით როცა ვითვლით, მაშინ უკეთესი არის, ანუ უფრო გამოსადეგია მიკროეკონომისტისთვის ეს ყველაფერი. მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში ეგ არ არის გადამწყვეტი, ასე რომ შეგვიძლია ახლა არ მივაქციოთ მაგას ყურადღება. და ბოლოს, ამ ვიდეოს ბოლოს, მაინც შესავალია ეს და მეტნაკლებად ყველაფერი იგივე არის, რაც მოთხოვნისთვის იყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ როცა გვაქვს საფასო ელასტიკურობა, ესე იგი მიწოდების საფასო ელასტიკურობა, როცა არის უბრალოდ მისი აბსოლუტური მნიშვნელობა და ამჯერად მივაწეროთ, ესე იგი ქვემოთ P და ზემოთ S, ანუ წინაზე ვწერდით D-ს ზემოთ და ქვემოთ P-ს, ანუ price და demand, ახლა არის price და supply, ხო? მიწოდების, ანუ supply-ს ელასტიკურობა ფასის მიხედვით, ანუ P-ს მიხედვით. როცა არის 1-ზე ნაკლები,
ეს არის არაელასტიური, რაც ნიშნავს იმას, რომ ფასი რაღაც პროცენტით რომ შეიცვლება, მაგაზე ნაკლები პროცენტით შეიცვლება რაოდენობა. ესე იგი, არ რეაგირებს მაინც და მაინც ფასის ცვლილებაზე, ნაკლებად მგრძნობიარეა მიწოდებული რაოდენობის ცვლილება და საპირისპიროდ, როცა მივიღებთ, რომ მიწოდების საფასო ელასტიურობა მეტია ერთზე, ეს ნიშნავს ელასტიურია მიწოდება, ხო? იმიტომ რომ რაღაც პროცენტით შეიცვალა ფასი და მაგაზე მეტი პროცენტით შეიცვალა მიწოდებული რაოდენობა. ანუ ელასტიურია უფრო მგრძნობიარე არის ფასის პროცენტული ცვლილების მიმართ.